ნაკლოვანებანი. ო, ცოცხალო ღმერთო! გაკურთხებ შენ იმისათვის, რომ არა მხოლოდ ყველაზე ცუდს ვხედავ საკუთარი გულისას, არამედ მის საუკეთესო მხარესაც ვამჩნევ. რომ შემიძლია ვმწუხარებდე იმ ცოდვათა გამო, რომელნიც მაშორებს შენგან. რომ შენი ღრმა და ძვირფასი მადლის გამოხატულებაა ის, რომ სასჯელით მე მუქრები. რათა დაგიბრუნდე, ვილოცო, ვიცოცხლო. ცოდვა ჩემი ისაა, რომ ვუყურებ ჩემს მანკიერებად და სულით ვეცემი. ან და ვუყურებ იმას, რაც ჩემში კარგია და ვმედიდურდები. ყოველდღიურად ვაკლდები შენს დიდებას იმით, რომ საათებს უსარგებლოდ ვატარებ. იმით, რომ ჩემი საქმეები კარგი მგონია. არადა ეს საქმეები არ ემსახურება შენს დიდებას. და არც შენი სიტყვის წესებიდან მომდინარეობს. ცოდვა ჩემი ისაა, რომ მეშინია იმის, რაც არასოდეს მოხდება. მავიწყდება, დავემორჩილო ნებასა შენსა და ვერ ვპოულობ მასში მოსვენებას. თუმცა წმინდა წერილი მასწავლის, რომ შენს მოქმედ ნებაშია გაცხადებული შენი უცვლელი განზრახვა ჩემდამი. და ეს მიმშვიდებს სულს და აღძრავს ჩემში შენდამი სიყვარულს. შემეწიე, რათა ყოველთვის ვაცნობიერებდე, რომ წმიდანნი სხვა ადამიანებზე უფრო მეტად გლოვობენ ცოდვის გამო. რამე თუ იმის დანახვისას, რაოდენ დიდია რისხვა შენი ცოდვის წინააღმდეგ. და რომ მხოლოდ ქრისტეს სიკვდილი აცხრობს ამ რისხვას. ეს კიდევ უფრო მეტად ამწუხრებს მათ. შემეწიე, რათა ვხედავდე, რომ თუმცაღა უდაბნოში ვიმყოფები. ირგვლივ მხოლოდ ეკალბარდები და უნაყოფო ნიადაგი როდია. არამედ მეძლევა პური ზეციდან. კლდიდან გადმოედინება წყარონი. დღისით სინათლე მაქვს. ღამით კი ცეცხლი. შენი სამკვიდრებელი და შენი მადლის ტახტი. ხანდახან გზად სულით ვეცემი. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ეს გზა დაკლაკნილი და რთულია. ის უსაფრთხო და მოკლეა. სიკვდილი მაშინებს, თუმცა ჩემი დიადი მღვდელმთავარი დგას მის წყლებში. და ის დამეხმარება მათ გადავლაში. რათა შევიდე უკეთეს ქვეყანაში. და ეს ჩემი ცხოვრება იყოს სამაგალითო, სანამ ცოცხალი ვარ. და როცა მოვკვდები და მშვიდი იყოს ჩემი აღსასრული.